საერთოდ როდის ვიღებთ დემოკრატიაში გადაწყვეტილებს უმრავლესობი და როდის არ ვიღებთ? აი ლიბერალურ საზოგადოებაში როდის უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს და როდის არ უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს? როგორ ფიქრობთ? პატარა? არჩევნებზე უნდა მიმართოთ თუ არ უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს? უნდა მიმართოთ. ინდივიდუალის აზრი როგორ უნდა გავითვალისწინოთ არჩევნებზე? მაგალითად უმრავლესობამ აირჩია ერთი პარტია, მაგრამ ის აზრი არ მეკანიზმებს უმრავლესობის აზრს. ინდივიდუალის მართალია. მაგრამ მაშინ მე უბრალოდ კითხავს, ვინ ჩაამიყალიბებს წყობრად ლიბერალურ საზოგადოებაში, დემოკრატიულ საზოგადოებაში, როდის უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს და როდის არ უნდა მიმართოთ? აი რაღაც საკითხზე მაგალითად გადავწყვეტოთ ეს საკითხი, ეს ყუთი აქ უნდა იდოს თუ აქ უნდა იდოს? ეხლა ეს როგორ უნდა გადავწყვეტოთ? უმრავლესობით შეიძლება გადავწყვეტოთ თუ უნდა უმცირესობის უფლებები საქმრად აბა ვიღაცა შეიძლება ვიღაცას უნდა რომ ყუთი აქ იყოს თუ როგორ უნდა ვქნათ ეს? ხა? აი რა არის ის საკითხები, სადაც დემოკრატიაში ჩვენ მიმართავთ უმრავლესობას და რა არის ეს საკითხები, სადაც ჩვენ არ მიმართავთ და არ გვაინტერესებს უმრავლესობის აზრი როგორიც არ უნდა იყოს? ბატონო? როგორ არის? უმრავლესობის ანუ ჩვენ ხანდახან უმრავლესობას მიმართავთ, ხანდახან არ მიმართავთ. აი მაგალითად მე გეტყვით ეგეთ რაღაცას. აი თქვათ ჰარი პოტერი წიგნი გაქვს წაკითხული? ა? წერმო კინო გაქვს ნანახი, მაგრამ ნუ დავუშვათ ვიღაცამ რა თქვას, თქვათ საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა, 51%-მა, ან უფრო მეტმა, 99%-მა რა თქვას, რომ ჰარი პოტერი არ წაიკითხო. აქვს უფლება მოსახლეობის 99%-ს მე მაგალითად ამიგზავნოს ჰარი პოტერის წაკითხვა? თუ დემოკრატიული საზოგადოება უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს? ა? ანუ რატომ არის ხოლმე, როცა მაგალითად ვირჩევთ პრეზიდენტს უმრავლესობის აზრს მიმართავთ და როგორც უმრავლესობას უნდა ისე ვირჩევთ პრეზიდენტს და როცა იმას წვითავთ ჰარი პოტერი წავიკითხოთ თუ არა, არ ვეკითხებით უმრავლესობის ას. აი რა განსხვავება ამ ორ რაღაცას შორის? როდესაც ადამიანს არ აქვს, მაგრამ აი როდესაც ადამიანს ხალიდება აზროვნება და ხედავ უმრავლესობას, სადაც ცხოვრობ, ის რაღაცა აზრს უარყოფს, რაღაცა ას აკითხებს. უნებლა აი შეიძლებაურად გიჩდება რაღაცა ისა, რომ ისინი მართლები არიან და გიდა კიდე რაღაც აზრები გაქვს, მაგრამ კიდე იმათ აზრს უნდა დაემორჩილოს, წახვიდე იმათ აზრს. ანუ დაემორჩიო. ანუ მოსახლეობის უმრავლესობას დაემორჩიო, რა ხან არ უნდა გამდეხალსო წავიკითხო ჰარი პოტერი, არ წავიკითხავ ესე თქვა, ხო? ჩილო არა, აი ეჯვი გიჩდება უნდა და ანუ აა უნდა დავამატო 90% რა ამბავია. ხო, გამოცხადებული ხარ. ანუ იძულებული ვარ დაემორჩილო. თქვენ როგორ ფიქრობთ? ანუ არჩევნებზე რო ვირჩოთ ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერსა და უშოთ ამ შემთხვევაში უნდა მიმართოთ უმრავლესობის აზრს, იმიტომ რომ თუ უმცირესობის აზრს ავირჩეთ, უმრავლესობის ანუ აზრი და ანუ დაშეხედულებები დაიპოვა, მაგრამ შემთხვევაში ის ჰარი პოტერს წაიკითხოს თუ არ წაიკითხავს, ამით ანუ უმრავლესობის აზრი არის უდება და არის ჩაგდება. არ იცი? აჰა. ანუ არჩევნებზე მიმართოთ უფრო სახელმწიფოს, უფრო ზოგადია და წიგნის წაკითხვის უფლება მე მაქვს. ეს თუ იმასაც აღვითარო, ეს ჩემი უფლებაა პირადად. სახელმწიფოს ხელმძღვანელობაში ვინიქნება არა, გაქვს? უფლებები არის უდება იმას. ხო, ანუ ამ ჩემს მოსაზრებით თუ სულით რო წიგნი წავკითხოს, ის უფლება არის უდება და სხვის პირად სივრცეში არ ვიჭრები ამიტომ. როგორც მე მაქვს იმის უფლება, რომ სხვა შეძლო და ისე არც უმრავლეს უფლებას არ უნდა ფიზიკურად, მაგრამ მე რამე შემიძლია უდოს. აჰა. ვაში მე რომ შეგაიქო აქტალე ჯორჯორომის დაწესებულება. კეი, ჯორჯოსაც აგზავნოთ, რა პრობლემაა? ვოთ ა კე მოდი ძი როგორ ჩამოვაყალიბოთ, რომ განვაზოგადოთ. აა დახეთ, მოდი განვაზოგადოთ რა შემთხვევაში მიმართავთ დემოკრატიულ საზოგადოებაში უმრავლესობის ას და რა შემთხვევაში არ მიმართავთ. დახეთ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით სხვადასხვა ადამიანებს გვაქვს განსხვავებული უფლებები, ხო? აი მაგალითად იმასთან დაკავშირებით მე ამბობთ, ხა ბოლომდე დავლებ თუ დავტოვებ. ამასთან დაკავშირებით ჩემი უფლებები არის 100%-იანი, თუ მინდა დავლებ, თუ მინდა არა, ხო ესეა? ამიტომ ნაკედია ჩემ ბოთლია, ხო ესეა? რომელიმე თქვენ გაქვს რამე უფლება ამ წყალთან დაკავშირებით? აი თქვათ, რამდენი არის თქვენი უფლება ამ წყალთან იმასთან დაკავშირებით, მე ამ წყალს ბოლომდე დავლებ თუ არა? რისიტოული არის თქვათ ციფრებში რა თქვათ? 7-ის, 4-ის თუ? ალბათ 0-ის, ხო? თქვენი უფლება? არა, წყალს არ ვასხავებ. ეხლა
იმასა და უფლება იმასა დაკავშირებით ამ წელს მე ბოლომდე დავლე თუ არა. აი რომელიმე თქვენგანს აქვს რაიმე უფლება ამასთან დაკავშირებით? ვინმე შეგიძლია თქვათ რომ იცი რა ამ ხაზამდე დალია და მეტი აღარ დალიო? არა? ანუ იმასთან დაკავშირებით მე ამ წელს დავლე თუ არა? თქვენი სუყოლასი უფლება არის ისიტოლი? ჩემი უფლება არის ისიტოლია პროცენტებში რა თქვათ 100%. ეხლა თქვენ რო იყოთ დავშოთ რამდენი ადამიანი ხართ? 17 მოდებატე ხართ, ხო? 17 ადამიანმა რომ ითხრათ რომ ეს არ დალიო, რამდენი იქნება? 17 ჯერ 0 იქნება თქვენი უფლება, ხო ასეა? ჩემი უფლება იქნება 1 ჯერ 100, მაინც ხო ესეა? და ხო გადააჭარბებს 1 ჯერ 100, 17 ჯერ 0-ს, ხო ესეა? საქართველოს მოსახლეობის რამდენი არის? 3 მილიონ რაღაცა ვართ, ხო? 3 მილიონმა ადამიანმა რო თქვას რომ ეს არ დალიო, აქამდეო მაინც 0. რამდენი იქნება? 3 მილიონ ჯერ 0 იქნება, ანუ იქნება 0. ამიტომ აზრი არ აქვს. აი ესე დროს როცა განსხვავება არის უფლებებში, როცა ჩემი უფლებები არის 100% და სხვა ადამიანის უფლება რაღაცასთან დაკავშირებით არის 0, აზრი არ აქვს ასე დროს უმრავლესობისთვის მიმართოს, იმიტომ რომ მილიონ ჯერ 0-იც იქნება 0, ხო ასეა? იმასთან დაკავშირებით მე ჰარი პოტერს წავიკითხავ თუ ჯორჯ ორველს, რომელიმე თქვენგანს გააქვს რაიმე უფლება? არა გაქვს. მე რამდენი მაქვს უფლება? 100%. ამიტომ თქვენ თელმა მოსახლეობა რომ თქვას რომ აკრძალული გაქვთ არ წაიკითხო ჰარი პოტერიო, მე შემიძლია ფეხებზე დავიკიდო ყველა დანარჩენის აზრი, ხო? იმიტომ რომ ყველა დანარჩენის უფლება იმასთან დაკავშირებით მე წავიკითხავ თუ არა ჰარი პოტერს, იქნება 3 მილიონ ჯერ 0. ანუ ისევ 0 იქნება. ჩემი უფლება იქნება 100. ამიტომ მე წავიკითხავ ყოველთვის ჰარი პოტერს. ماشي, ეხლა აი უკვე როცა ვილაპარაკეთ ციფრებზე გადავედი და უფლებები ციფრებში განსაზღვრეთ. ეხლა ისევ შემოგიბრუნებთ კითხვას და ماشي, როდის მიმართავთ უმრავლესობის ასს? რომელ შემთხვევაში მიმართავთ უმრავლესობის ასს? რატომ არჩევნებს? აზრი არის მნიშვნელოვანი. კი, მნიშვნელოვანი. მოდი აბა ისევ ეცადოთ ციფრებში გამოვიყოთ. მე გითხარით რომ აი ამ წლის დალევასთან დაკავშირებით ჩემი უფლება არის 100 და თქვენი ყველასი უფლება არის 0. აი ამ შემთხვევაში აზრი არა თქვენი. კი, ჩემი საკუთრება, ამიტომ ჩემი მე თუმიდა დავლე თუმიდა არა, ეს ჩემი 100% არის ჩემი და ხო, და როდის არის ეს შემთხვევაში რომ შემო უმრავლესობას მიმართავთ ჯერ თქვენ? როდესაც ქვეყნის აკეთებს და ნებისმიერ საკეთებს გადასაწყვეტს საჭიროა უმრავლესობის აზრი. და რატომ უნდა იყოს რომ აი ხო, რო იყოს მეფე თუ არ რო ვიყო მაშინ? მაშინ მე ხო ჩვენი პუნქტია, მაგრამ მე რომ მეც მაგ რაღაც თახტზე ერთი მეშვიდე რათა ხარ მე ლოგის მაგ იმისა ის უფლება და ხო იქნება ქვეყანაშიც. ან მე შეიძლება გითხრათ რომ ანუ ეგ წყალი ხანდაროთ, მაგრამ ანუ რაღაც უფლება მაგრობით და იმიტომ რომ მე თქვენ შერაზეში წვიშევდა. ნახეთ, ძალიან საინტერესო რაღაცა წამოჭრა თქვენმა ამხანაგმა, რომ თუ რაღაცა ისეთნაირი არის, სადაც თანაბარი ვიღაცას კიდე გააჩნია რამე უფლება, ამბოთთან დაკავშირებით მარტივი იყო, იმიტომ რომ მხოლოდ მე მქონდა 100% უფლება, თქვენი უფლება იყო 0. მაგრამ ხო შეიძლება ისეთი საკითხები არსებობდეს, ას ყოველს თანაბარი უფლება გაქვს? ხო, აი, როდესაც რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ყოველს თანაბარი უფლება გაქვს, მაშინ მიმართავთ უმრავლესობის ასს, ხო? ანუ ნახეთ, როდესაც რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ერთ ადამიანს აქვს ყველა უფლება და დანარჩენებს აქვს 0 უფლება, აზრი არ აქვს უმრავლესობის ასის მოკითხვას, ხო ესეა? თუ რაღაცასთან დაკავშირებით ყოველს აქვს თანაბარი უფლება, მაშინ ერთ-ერთი გვხვდება რომ უმრავლესობით გადაწყვეტთ, ხო ესეა? როცა ჩვენ სახელმწიფოს ხელმძღვანელობას ვირჩევთ ხოლმე, როგორ წესი ჩვენ ყოველს გვაქვს თანაბარი უფლება, ხო ესეა? ჩვენი საზოგადოება ხო თანასწორ უფლებიანია? ჩვენ ხო არ შევდგებით ისეთ საზოგადოებას, სადაც ვიღაცები არიან დაუშვათ არისტოკრატები და მეტი უფლება აქვთ, ვიღაცები არიან გლეხები და ნაკლე უფლება. ესე ხო არა ვართ? პატრიციება და პლებეებად ხო არ ვიყოფით, ხო? ჩვენ ვიყოფით ყველა თანასწორ უფლებიანი მოქალაქეები ვართ. ამიტომ ყოველას უფლება გვაქვს თანასწორი და ასეთ დროს აზრი აქვს უმრავლესობის აზრის მოკითხვას, ხო? ეხლა ისევ რომ მიუბრუნდეთ, როდესაც ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა თქვა რომ ჩვენ ვართო დემოკრატიული საზოგადოებაო და ამიტომ უმრავლესობამ ასე გადაწყვიტაო და ამიტომ დაარბიეს ის ჟურნალისტებიო და ჩვენ სახელმწიფოს რა უნდა გვექნა, მაქსიმუმ თუ დავეხმარებოდით უმრავლესობასო, ხო? სწორი იყო ეს გამონათქვარი? რატომ არ იყო? და მე ხელს არ დაგაკარეთ, იმიტომ რომ ხართ რა 20 მეტი უფრო მოგიყვა, ოგი მე
და როცა ჩვენ ვაიგეთ პრემიერ მინისტრს თქვა რომ აი დემოკრატია არის და უმრავლესობა გადაწყვეტა და ეს ყველა სული აბსოლუტური. გარდა ამისა? კი ბატონო. ამ შემთხვევაში ანუ ვინც გამოდგა და გააკეთა უაწყო ეს აქცია, მათ ფაქტ შეკრების თავისუფლება და ეს არის მათი 100%-იანი უფლება და იმ შემთხვევაში თუ ავიღეთ ამ მოძალადეების უფლებას რა ესეულობთ? არ ხარ ალბათ არ უნდა დათრო ამ ატაქცია მოიწოდ მათ უნდა იყოს ნონ ისტორი და შესაბამისად არ უნდა გაგვეთქვა. სწორია. მე რომ ვარ მაგალითად ვიღაცა კონსერვატორი ადამიანი და ვზივარ ტელევიზორს უყურებ ან ხდავ ღიზიანდები რომ ვიღაცები თქვა ჟურნალისტები იკრიბებიან და რაღაცა ასთან დაკავშირებით აქვთ მიტინგი, ამ დროს ჩემი კონსერვატორის უფლება რამდენი არის იმასთან დაკავშირებით რომ ისინი არ შეიკრიბონ? რისი ტოლია? ნული ისტორია, ხო? მათ უფლება აქვს თავისი აზრი დააფიქსირონ და ამასთან დაკავშირებით ისინი შეიკრიბონ და ჩვენ გვაქვს მიტინგების და მანიფესტაციების უფლება, ხო? ამიტომ ვინაიდან ჩემი როგორც რაღაცა კონსერვატორი მოქალაქის უფლება რომ თქვენ არ შეიკრიბოთ რაღაცასთან დაკავშირებით ნოლი სტოლია, ასეთი ადამიანი 100-ით რო იყო, 1000-ით იყო და მოსახლეობის 80%-ით რო იყო, მაინც იქნება ჩვენი უფლება იმასთან დაკავშირებით თქვენ არ მოგცეთ უფლება რომ შეიკრიბოთ, ჩვენი 80%-ის უფლება იქნება ნოლი სტოლი, ხო? და სახელმწიფომ ჩვენი არარსებული ნოლი სტოლი უფლება კი არ უნდა დაიცვას. თქვენი უფლება უნდა დაიცვას, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ 100% უფლება რომ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რაც თქვენ გაღელვებთ და რასთან დაკავშირებით პროტესტის გამოთქმის სურვილი გაქვთ, შეიკრიბოთ და ორგანიზებულად გამოთქვათ პროტესტი, ხო? ამიტომ ხო გასაგებია რატომ იყო ის შეხედულება, ძალიან ბევრი ადამიანი ხშირად მიმართავს ხოლმე ცდარად დემოკრატიას. მათ შორის ალტიფოს წარმომადგენლებიც იძახიან ხოლმე, რომ აი მოსახლეობის 80% არის კონსერვატორი და რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ უმრავლესობის უფლებები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული საზოგადოება. ეხლა თქვენ ხო ხვდებით, რომ დემოკრატიული საზოგადოება ეს არნიშნავს, რომ ყოველთვის მიმართავდეთ უმრავლესობას. მაშინ ჩვენ თუ ყველაფერზე მიმართავთ უმრავლესობას და არ გავითვალისწინებთ ადამიანის უფლებებს, მაშინ ჩვენ ვიქნებით, გვექნება უმრავლესობის ტირანია. ანუ გვექნება რაღაც ტირანიული საზოგადოება, სადაც უმრავლესობას როგორც უნდა ისე არის და სადაც მთლიანად უგულებელ ყოფილი ადამიანის უფლებები, ხო? დემოკრატია და ლიბერალიზმი ეს არ არის, დემოკრატია არ არის ის წყობა, სადაც უმრავლესობა განაგებს ყველაფერს. დემოკრატია უპირველეს ყოვლისა ეს არის ადამიანის უფლებების და თავისუფლებების აღიარება. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ადამიანის უფლებების და თავისუფლებების ზომავთ და იმის მიხედვით ვიღებთ გადაწყვეტილებებს და როდესაც ჩვენი უფლებები რაღაც საკითხებთან დაკავშირებით თანაბარია, მაშინ ვიღებთ, მაშინ გვაქვს გადაწყვეტილებას ვიღებს ხმების უმრავლესობით. ხო, სხვაშორის კიდე ერთი მაგახა ჩვენ ორი რადიკალური მოვლენა გავიხილეთ, როდესაც რაღაცა უფლებებთან დაკავშირებით ერთი მხარის უფლებები არის 100%-ის, სხვა მხარის 0. ან არის თანაბარი ზუსტად, ხო? თვითონ თანაბრობის შემთხვევაში ხმების უმრავლესობით წვეთ და თუ ვიღაცის უფლება არის 100% და ვიღაცის 0, მაშინ იმ 0-ის იმას აღარ იმარშვებით, ხო? აღარ ვეკითხებით. მაგრამ ხანდახან არის რომ რაღაც საკითხის განაცხადასთან დაკავშირებით არა თანაბარი უფლებები გვაქვს. აი მაგალითად, აი თქვენ მამხალაგმარეთ წამოჭრა ამბავი, რომ თუ მაგალითად დაგეხმარე ამის ყიდვაშიო და თქო რაღაც ჩვენი საერთო საკუთრება არისო, ხო? შეიძლება ხანდახან იყოს, აი თქვა, არის ხოლმე რომ რაღაცა ფირმას ყავს მეპატრონეები, ფლობელები და ის ფლობელებს შორის არათანაბრად არის გადანაწილებული უფლებები, საკუთრება. აი მაგალითად შეიძლება თქვათ აი რაღაცა ეს არის კომპანია T-ის, ხო? შეიძლება ამ T-ის კომპანიას ყავდეს დავუშვათ 10 მეპატრონე, იქიდან ერთს ეკუთვნოდეს თქვათ 40% წილის, ვიღაცას ეკუთვნოდეს 3% წილის, ვიღაცას ეკუთვნოდეს 7% წილის. ასე დროს მათ განსხვავებული უფლებები აქვთ, ხო ესეა? ხო. ხო? აი ესე დროს, როგორც წესი ხოლმე, როცა თქვათ შეიკრიფება მათი ბორდი, თქვათ რაღაც საბჭო, რომელიც გადაწყვეტას ამ თისმა რა უნდა გააკეთოს და როგორ განვითარდეს, დიდი ალბათობით თუ რამე სხვა არ აქვს უკვე შეთანხმებული მეწილებს, მაშინ წილის მიხედვით მოხდება გადაწყვეტელების მიღება და არა რა ხმების რაოდენობის მიხედვით. მიხვდით რასაც ვლაპარაკობ? მაგალითად, თუ შეიძლება ორ ადამიანს ეკუთვნოდეს ჯამში 51% და დანარჩენ 8 ადამიანს ეკუთვნოდეს რაღაცა ცირემცირე პროცენტები, ხო? აი ეს ორი ადამიანი სიტყვამ შეიძლება გადაწონოს 8 ადამიანის უმრავლესობის სიტყვა, იმიტომ რომ იმ ორ ადამიანს უფრო მეტი უფლება აქვს, უფრო მეტი წილი ეკუთვნის კომპანიის.
მიხვდითაც თქვი? ანუ ჩვენ ყოველთვის როდესაც ვლაპარაკობთ რაღაცის დემოკრატიულ საზოგადოებაში რაღაცის გადაწყვეტაზე, ყოველთვის ვიხსენებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ვის რა უფლებები გააჩნია. თუ ვიღაცას გააჩნია 100% უფლება, მაშინ არ ვიკითხებით, არ მოვიკითხავთ დანარჩენი 90 თუ რამდენი საუნდა იყოს უმრავლესობისას. თუ რაღაცასთან დაკავშირებით გვაქვს თანაბარი უფლებები, მაშინ ერთ-ერთი ის გადაგვჩენია, რომ უმრავლესობას გადაწყვიტოს. თუ რაღაცასთან დაკავშირებით გვაქვს განსხვავებული უფლებები, მაშინ ჩვენი უფლებების წილის შესაბამისად განვიხილავთ ამას. დავასრულე, გამივიდეთ რა? ხო, რა, პრინციპში ხო არა გაქვთ რამე კითხვები, გონი აზრი და ხო. აი თქვათ მე რომ 100%-ზე მიხდება ვიღაცის სხვა უფლება შეიძლება რა ხდება მაგრამ. როგორ? კიდე ერთხელ მითხარი? აი მე ხო მაგ რაღაცის 100%-ზე მიხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში 100%-ზე უფლები ვიღაცის უფლებას გაქვს. ბაში არ გექნება 100%. შენ 100%-იანი უფლება გაქვს, მაშინ როდესაც სხვას არ აქვს არანაირი უფლება. თუ შენ რაღაცასთან დაკავშირებით, თუ რაღაცასთან დაკავშირებით სხვასაც აქვს უფლება, რომლის შენ შელახვაზე საუბრობ, მაშინ გამოიცო შენ არ ქონია 100%-იანი უფლება, მაშინ გამოიცო შენ ქონია 80%-იანი ან 90%-იანი ან 70%-იანი უფლება, მაგრამ სხვასაც აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით რაღაცა უფლება. და რა თქმა უნდა, შენ თუ ადგები და იმ სხვის აზს არ გაითვალისწინე, მაშინ იმის უფლებებს ლახავ. ეს უკვე სხვა. რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ლიბერალიზმზე, დემოკრატიაზე, გულისხმობთ, რომ ჩვენი უფლებები იქ მთავრდება, სადაც სხვა ადამიანის უფლებები იწყება. და სხვა ადამიანის უფლებების შელახვა ნამდვილად არ არის გამართლებული და არ იქნება ლიბერალური. მადლობა.